ბლოგი ნომერი 22. ქრისტিয়ান როზენკროიცი და ბუდა. რიუნოსკე აკუდაგავას მოთხრობაში, ამავე ერთ შურისგebisa მკითხულობთ. ავანტყოფობისგან გატანჯული სამურაი ბოდისატვას სახელს ამოიკვნესებს. ჰოი ბოდისატვა ჰატიმან. ჰატიმანი синდოიზმში ომის ღმერთია, ხოლო ბოდისატვა ბუდიストური პანთეონის სხვაებათა კატეგორია ბუდათა წინამორბედი აღმოსავლურ სწავლებაში ბუდასკენ ინდივიდუალური განმithარების წინამორბედ საფეხურს ბოდისატვა ეწოდება ინდუიზმის მიხედვით ბოდისატვა არის მანასის მფლობელი ადამიანსა და ანგელოს შორის მდგომი არსება ბოდისატვები კაცობრიობის სულიერი მასწავლებლები არიან შნობილია 12 ბოდისატვა. ადამიანში განਸხეულული ბოდისატვები საკუთარი უნარების მეშვეობით ღვთიურ სულიერ არსებებამდე ამაღლებებიან. ბოდისატვათი გასულიერებული ადამიანის ხეული მხოლოდ ნატლებრი მოიცავს ბოდისატვას არსებას. მისი ეთერული ხეული ადამიანის ფიზიკური სხეულის საზღვრებიდან საკმაოდ შორს გადის და ამ გზით სულიერებასთან კავშირს ინარჩუნებს. ბოდისატვა არტოებს რა მთლიანად სულიერ სამყაროს ეთერულ და ფიზიკურ სხეულებში Erdroulat იმყოფება. კაცობრიობის ევოლუციის განფერილობისას უმნიშვნელოვანესი ამოცანების გადასაწყვეტად ბოდისატვა მრავალჯერ განსხეულდება. Bodhisattva, Shinarsit momavali Buddha, is, vins Buddhat unda ikses am tsxorebashi, an romeli me gasxheulbashi. Es aris adamiani mozgvari, romelmatz meagtsia shinagan srulqopas, magram Buddhat ktsewamde, nirvanas damq'idrebamde tavdadebit ekhmareba katsda modgmas. Nirvana ki aris sulieri ganvitarebis umaglesi sapekhuri. სულიზ მეცნიერების თანახმად 12-დან ყოველ ბოდისატვას განსაზღული მისია გააჩნია რომელიც დედამიწის განვითარების შესაბამის ეპოქაში უნდა განხორციელდეს ეს 12 ბოდისატვა იმ სულთა ძლიერ გაერთიანებას ეკუთვნის რომლისგანაც დედამიწაზე gargoyle დროის შვალედები განსაკუთრებული დესპანის დიადი მასწალებლის რანგში Bodhisattva ეგზავნება შეიძლება ითქვას რომ Bodhisattvaები ჩვენი დედამიწის განვითარების მართლ დიად ლოჟაში არიან გაერთიანებული ყოფიერების დაბალ საფეხურებზე Bodhisattvaს სახლი არსებითად მასწალებლის gagebas ემთხوى Bodhisattvaები მასწავლებლები დედამიწაზე სხვადასხვა მოვლენის დიდი ინსპირატორები არიან სულიერო ლოჟაში 12 ბოდისატვას გაEntityTypeება იმ მე-13-ის გარშემო ხდება, რომელსაც სულის მეცნიერება დიად მასშტაბებს უწოდებს. ეს არსება თვითონ საკუთარი თავიდან სუბსტანციურად გასცემ სიბნეს. ამიტომაც მართებულია ითქვას, რომ სულიერ ლოჟაში 12 ბოდისატვა რაღაც ცენტრის გარშემო იყريبება. ისინი გაფაციცებით ეწუეტენ ცენტრიში მყოფ დიად არსებას, რომલ્સგანაც დედამეტაზე ბოდისატვების საკუთარი მისიის სახით ყოველივე მოძებული მოედინება. ამრიგად, მე-13-ისგან მომდინაროებს ყველაფერი ის, რასაც დანერჩენი 12 ასავლის ადამიანებს. მე-13-ე gahlavt arseba, რომლის შესახებაც დანერჩენი 12 ადამიანის მოდგმას უხადაგებს. ამ მეცამეტეს წმინდა რიშები ვიშვა კარმანს ხოლო ზარატუსტრა აჰურა მასდას უწოდებდა ჩვენ მას ქრისტეს ਵეძახით ქრისტე ბოდისატვების დიადი ლოჟის წინამძღოლია ბოდისატვების მთელი დასის წინასწარ მეტყოლების არსი ქრისტეს შესახებ სწავლა გახლავთ ბუდასა და ქრისტიან როზენკროიცის ინდივიდუალობებზესა აوبرისას გამოვიყენებ რუდოლფ შტაინერის ლექციებს, რომლებიც თავმოყრილია ციგნებსში სახელწოდებით. ეზოთერული ქრისტიანობა და კაცობრიობის სულიერი წარმავლობა და ასევე სიცოცხლე გარდაცვალებასა და ახალ დაბადებას შორის. ჰიმალაების სამხედით. შაკიების დედაქალაქ კაპილა ვასტუში ქრისტეს შობამდე დაახლოებით 600 წლით ადრე. გოთამითთა შაკიას საგვარეულოში მეფე სუთხოდანსა და დედოფალ მაიას ვაჟი შეეძინათ რომელსაც სახელად სითხარტა დაარქვეს სითხარტა царჩინებს ნიშნავს მეფის ოჯახი და ხალხი ჯერ კიდევ მემკვიდრის დაბადებას ზეიმობდნენ رودესაც სასახლეს مولოდნлад гандегиლი ეწვია იხილა რა დედოფალმა ასკეტური გარეგნობის უცნობი, გადაწყვიტა წმინდა კაცის ფეხებთან ჩვილი მეფისულის დადება. გამდეგილმა დედოფალს უთხრა: "ასე არა დედოფალო, და ჩვილის წინაშე თვითონ განერთხო. შემდეგ ფეხზე ამდგარმა ნეფეს მიმართა. ოჰ, ხმწიფეო, ეს ადამიანური ხისფერი უთვალო წლებში მხოლოდ ერთხელა ყoaებრული" сам қарოს კეთილ სურნელის შებზნით და თაფლივით ტკბილი სიყვარულით ავსებს შენი მეფური ფესვიდან ღთიური ლოტოსი აღმოცენდება გამდეგილმა კიდევ ერთხელ მოიყარა მუხლის ჩვილის წინაშე და სასახლიდან გაучინარდა ამის შემდეგ ეს მთა კაცი თვალით არავის უნახავს როგორც უკვე აღნიშნე ბოდისატვა ბუდასკენ ინდივიდუალური განვითარების ძინამორბედის საფეხური გახლავთ. დედამიწის ევოლუციაში ბოდისატოების მსგავსი ინდივიდუალობები ყოველთვის არსებობდნენ. ადამიანების საკუთარი ლოგიკური აზროვნების ჩამოყალიბებამდე კაცობრიობის დიდ მასშტაბებს უსმენდნენ, რომლებიც მისტერიებში, მაღალგარემოში დაონებულ სულიერ არსებებთან ურთიერთობის წყალობით ლოგიკურ აზროვნებას გამოემუშავდნენ. არსებობდნენ მასწავლებლები, რომelnits ადამიანზე მაღლა მოფის სამყაროებიდან მიღებული გამოცდილებების საფუძველზე ადამიანის მოდგმას ლოგიკასა და ზნეობას ასწავლიდნენ. ღვთის სულიერ არსებებთან, მოურთიერთე და ადამიანებთან ზესთა სופლის ამბების მიმტანნი ფიზიკურ სხეულში ინკარნებულ მასწალებელთა გარკვეული კატეგორია ბოდისატვად იწოდებოდნენ. სითჰარტას ფიზიკურ სხეულში განსხეულებულმა ბოდისატვამ მასში სულად ჩაძირვა და საკუთარი უნარების განვითარება ბოლომდე შეძლო. რის შემდეგაც ბოდისატვადგან ბუდას რანგში გადასვლა მოხდა. მაშასადამე მეფე სუთხოდანის ოჯახში დაბადებულ შვილში ბოდისატვა განსხეულდა და მოგვიანებით სიდჰარტას ფიზიკური შეეულის უნაკლო ჩამოყalებამ ბოდისატვადან უფრო მაღალ ბუდა საფეხურზე გადასულა უზრნველყო. ამგვარად სანამ ბუდა გახდებოდა ბუდა იგი სწორედაც რომ მrawValuer ინკარნერებელი Магали ღთურ სულიერი უნარების მატარებელი არება ბოდისატვა იყო ამ ჭერილში უკვე გასაგები ხდება მეფის მემკვიდრის დაბადების ახსანიშნავ ზემზე სასახლეში გამოცხადებული განდეგელის სიტყვები წმინდა კაცმა რომელსაც სახელად ასი და ერქვა სასახლეში სულიერი ხილვით მისულმა ახალშობელი ბოდისატვასთვის პატევის მიგeba გადაწყვიტა аси там мефисчილс будаз диади мисия уציнасар მეტყवला цმინდა კაცმა სუთხოდანსა აუწყა რომ მისი შვილი არ გამეფთებოდა და იგი буда გახდებოდა შემდეგ гандеგილმა იტერა კითხვაზე ემუკრება თუ არა ბავშ რაიმე უბედურება аси там მიუგო ара მე იმიტომ ვტირი რომ мохуცი კაცი ვერ მოესწრები ამ ბოდისატვას ბუდამდე ამაღლებას. იყო დრო, როცა ადამიანის მოდგმას არ შეეძლო დამოუკიდებლად ემისგაგeba, რომ ადამიანის სამშუნელის უმაღლესი განვითარება გარკვეულწილად თანაგზნობასა და სიყვარულზია დამოკიდებული. ადამიანის სამშუნელში თანაგზნობასა და სიყვარულის იმპულსი რომ შეეხცია ამისთვის დედამიწაზე ბოდისატვას რანგის არსებები უნდა განსхеულებულიყვნენ. თუ დღეს ადამიანები სამშვენის წალობით, სიყვარულსა და თანაგზნობას მაღალ სათნოებად აღიარებენ, შესაძლებელია თამამად თქვას, რომ ეს აღიარება ეპოქათა განმალობაში 1000 მაღლეებიდან გადმოღრული სწავლებების შედეგი გახლავთ. ადამიანებმა თანაგზნობისა და სიყვარულის დამოუკიდებლათ צდომა სიყვარულისა და თანაგზნობის დიდი მასწალებლის მეფისულ სითართას ხეულში განსხეулებული გაუტამა ბუდათქცეული ბოდისატვას მეშვეობით შეძლეს. მაშასე უძველესი დროიდან დედამიწაზე ბუდას მოსვლამდე ადამიანებს არ გააჩნდათ თანაგზნობისა და სიყვარულის стори ситквиса да стори мжёлобиз гамолени сашвалба амис гансахорцелблад ауцилебели ико сулиэри самқародан кацобрёбазе гаркэули зэмокмедэба романсац 12таган эрт эрти бодисатоа ахорциелэбда роდესაც уплисул ситхарда схэуши гансхэулебули бодисатоа гахта буда მას შესაძლებლობა მიეცა ადამიანები ზუსტად იმ სიბზნე და ემოზღრა რომელსაც იგი ბოდისატვას რანგში სულიერის სამყაროდან ადამიანის მოდგმას უგზავნიდა ესე იგი კაცობრიობას მეფის სულის სახით განსაკუთრებული ფიზიკური შეხული მოევლინა და მან დამოუკიდებლად საკუთარი თავის შეგნე დედა მისაზე ადრეულ პერიოდში სულიერის სამყაროდან გამوغვრილი ძალთა იდენტური ძალების გამომშაევა შეძლო შაკიას სამეფო საგვარეულოში დაბადებულ მეფისულ სითხარდაში განსხეულ და ბოდისატვა ბავშვობაში მეფისული არ იყო ბუდა იგი არ დაბადებულა ბუდათ ვინაიდან ბუდა არის ინდივიდუალობა ბუდა არის ღირსება ხარისخي რანგი მეписული დაება და როგორც ბოდისატოა და ამაღლა ბუდამდე თავის ცხოვრების 29 წელს როცა იგი ბოთხის ხის ქვეშიჭდა მედიტაციაში ჩაფრული და მან სულიერი სიმაღლეებიდან ფიზიკურ სამყაროში ჩამოიტანა სწავლება თანაგრძნობაზე ადამიანის შეხულში ბუდა კაცობრიობას მხოლოდ ერთ ხელ გაუტამა ბუდას სახით გამოეცხადა და დედამიწის განვითარებაში დღემდე ამოვლენას უდიდესი მნიშვნელობა გააჩნია. ადრეულ ეპოქებში სამყაროში გადმოღრმულმა სიბზნემ ერთხელაც დედამიწაზე მოშეარულე კონკრეტულ ადამიანში დაესადგურა. ბუდას განსखेულების ფაქტმა ადამიანის სწორი აზროვნების შესაძლებლობა განაპირობა. ბუდამ საკუთარი შვინვერი კონსტიტუცია კაცობრიობას სულიერის აზრდო სახით უબોცა. მეპესულ სითხარტას შეხულში თანაგრძნობა და სიყვარული ბოდისატვა უკანასკნელად განხეულდა, ვინაიდან საკუთრივ ბუდა უკანასკნელ განხეულებას ნიშნავს. გაუტამა ბუდა ფიზიკურ სხეულში შემდეგ აღარ განსხეულებლა, მაგრამ დედამიწის ევოლუციაში მონაწილეობას მოდმევად იღებს. დედამიწაზე გაუტამა ბუდა საკუთარი განვითარების უმაღლეს საფეხურს მიაღწია. მან თავისი ასტრალური სხეული მანასად გარდაქნა, რის გამოც მისმა astralulmas sxeulma maradiulat shenakhvis sesazlebloba miigo amgvari astraluri sxeulit budas da budas rangis arsebeps sulieris samqarodan adamianta astralul sxeulbezem mokmedeba sheuzliat sulis mechnierebis miqedvit budas mkhridan aseti ram lukas sakharibis iso bichis dabadebisas mokhta ამის შესახებათ საკმაოდ ვრცლად ვისაუბრე მეორე ბლოკში. მოკლედ ვიტყვი რომ ლუკას სახარების იესო ბიჩის დაბადებისას ჩვილის ასტრალურ სხეულში ბუდას ზემოქმედებით თანაგრძნობა და სიყვარულის იმპულსის ჩაღვრა მოხდა. ჩვილის ასტრალური სხეული ბუდას უზარმაზარი სათნოების ძალით განემშვალა, რათა მომავალში მაღალ სულიერ სიმაღლეზე მდგომ ბუდას სწავლებას უკვე იესოს საშუალებით ყოველ ხრემის სულყოფა შეეძინა. ეხლეთ ლუკას სახარება თავი 2 ლექსი 8 11 13 14. ამრიგად თანაკძნობისა და სიყვარულის ბოდისატვა მეფესულ სიხარდა შეულში განსხეულებული. 39 წლის ასაკში ამაღლა ბუდას რანგამდე. ამიტომაც გარკვეული პერიოდისთვის ბოდისატვას მდგომარეობა როგორც კაცობრიობის მასწალებლისა ფიზიკურ სამყაროში თითქოს და გათავისუფდა და საჭირო იყო ეს adgeli სხვა ბოდისატვას დაეკაებინა. 12 ბოდისატვიდან რომელმა დაიკავა გაუტამა ბუდა ბოდისატვას ადგილი am kithwaze pasukhis gasatsemat mimartot sulis mechnierebas rudolf shtaineris 1911 qlis 4 noember's leipsigshi tsakitkhuli lektsiashi ieshu bempandera christes impulsis gagebis momamzadebeli qitkhulobt aksaubaria im bodisatwasimimdevarze რომელიც დედამიწაზე განსखेულებული მეფისულ სિતხარტას ხელში ბუდას რანგში ამაღდა. მოთხის ხის კვეჟ გაუტომა ბუდას გასخيოსნებიდან 5000 წლის შემდეგ. ანუ მეოცსაუკუნიდან 3000 წლის შემდეგ ქვეყანას მოვლენება მაიტრეა ბუდა, ის იქნება გაუტომა ბუდას მეემკვიdre. მეოცსაუკუნიდან 3000 წლის შემდეგ ზემოთ ხსენებული ბოდისატოა გახდება მაიტრეა ბუდა და მაშინ მისის სწავლება უშუალო იმპულსებს გადმოღურის კაცობრიობაში იგი იქნება ის რომელსაც ძველები წინასწარ ჭვრეტდნენ მაიტრეა ბუდა სიკეთის მატარებელი მაიტრეა ბუდას ექნება ამოცანა მოამზადოს ადამიანები რათა მათ ესმოდეთ საკუთრივ ქრისტეს იმპულსი más ekenneba amotsana su upro metad mimartos adamianis mzera imaze rom shezleba sul upro giqvardes is rats gavtsledeba teoris saxit messes shesadzleboloba shevides moralur stikhiash ase rom saboloot qvelaperi rasas adamiani shezleba azrepshi flobtes moralurshi chaiqvreba imtsams როცა მეფისულ სithარტაში განსხეულებული ბოდისატვა იქცა ბუდათ ეს ბოდისატვა შეცვალა მისმა მიმデვარმა ახალმა ბოდისატვამ მომავალში მაიტრეა ბუდამ და მან დაიწყო კაცობრიობის მომზადება ქრისტეს იმპულსის გასაგებად ეს ხتبهოდა უკვე ქრისტეს დედა მიწაზე გამოვლენამდე როცა დაახლოებით 105 წლით ადრე, ქრისტეს დაბადებამდე პალესტინაში ცხოვრობდა ერთი ადამიანი, იესო בן პანდირა, ბოდისატვის სახით. ანუ იესო בן პანდირაში განსхеულებული იყო ბოდისატვა, რომელიც მომავალში უნდა გახდეს მაიტრეა ბუდა. იეშუა ბემპანდირას და ესეველების შესახებ ვცლათ ვისაუბრე მეშვიდე ბლოკში მებაშემათე. ახლა კი ორიოდე წინადადებით მოგახსენებთ იეშუა ბემპანდირას ინდივიდუალობაზე. ესეველთა ორდენის დიადი მასშტავლებელი იეშუა ბემპანდერი ezoteruli iudeyizmis didi zinasar metqol reformator ego. man da misma khutma mozaphe moamzades is rat shemdeg khristem aghasrula esevilta ordenis ze chxorebam tlyanad deda mitsase mesiis mosasulad iqo memartuli aeras amobs rudolf shtaineri ieshu bem panderis shesakhve ieshu bem pandera misma mozinaabdegema khvebit chakholes shemdeg ki араთა ის сатанаდოთ უფრო საძულვად რომ წარმეჩინათ მკտარი ჯვარზე ჩამოკიდეს ეს არის პიროვნება რომელიც დასადგენად არ ერთხელ მოგვიწესო მიმართოთ ოკულტურ კვლევას ვინაიდან ის საკმარისად არის აღწერილი რაბინების ლიტერატურაში თუმცა არასწორად გაგებული თან აშკარად დამახინჯებული სახით ის თავის თავში აຕარებდა ახალი ბოდისატვის ინდივიდუალობას იყო გაუტამა ბუდას მომდევნო ბოდისატვა რომელიც ერთხელ ცხოვრობდა როგორც იეშუ ბემპანдера ყლავდა ყლავ მოდის ადამიანურ შეულში ჩვენს დედა მიწაზე და მომავალშიც ყლავ განსхеულდება რათა აгасულოს თავისი განსაკუთრებული ამოცანა თავისი განსაკუთრებული მისია, რომლის ახსნობა ახლა ჯერ კიდევ შეუძლებელია. თუმცა, მისი დასასრული უკვე შესაძლებელია ნათელ მხველურად განჭვრითოთ, მაგრამ ამჟამად არცეთ ხორხს, არც ალუს იმ სიტყვის ბგერებით წარმოთქმა, რომليس ითქმევა, როცა ეს ბოდისატვა ამაღდება ბუდას რანგამდე. ამიტომ შ შესაძლებელია აغمოსალურ ოკულტიზმთან თანხმობაში ითქვას. გაუტამა ბუდას გასخيოსნებიდან 5000 წლის შემდეგ ეს მომდევნო ბოდისატვა ამაღლება ბუდას რანგამდე, ანუ მომდევნო 3000 წლის გავლის შემდეგ. მაგრამ ვინაიდან მან უნდა მოამზადოს ადამიანები განსაკუთრებული მორალური პერიოდისთვის, ამიტომ საჭიროა მოგვიანებით ისაუბロス ისეთ ენით რომელიც ისე იქნება გამოხატული რომ ყველაფერი რასაც მაშინ ბუდა תקცეული იყვის გამშვალული იქნება სიკეთის მაგიური ძალით ამიტომ აღმოსავლური ტრადიცია უკვე ათასწლეულია წინასარ მეტყwelებს ეს მომავალი ბუდა მაიტრეა ბუდა იქნება სიტყვის მეშვეობით სიკეთის მატარებელი. მაშინ ის შეძლებს ადამიანებს მისセス სწავლება იმაზე, რა არის ქრისტეს იმპულსი და იმ ეპოქაში ბუდას და ქრისტეს ნაკადები ერთად გადმოიღვრება და ამის წყალობით ქრისტეს მისტერია სრულად გასაგები გახდება.